მეუკვე მოედი. სადახა რამდე ხანს? და დაბაგვია და? ხან. ო მაპატიერა. რა ლამაზი ხარ? მადლობთ. მე შეთვის სურპრიზი მაქვს. ანუ საახალწო საჩუქარი? დიახ, საახალწო. გიჟდები საჩუქრებზე. რაღაცნაირი ხარ დღეს, ძალიან ყურადღებიანი და საყვარელი. სად არის? დერეფაში. მე რაღაც ის მოიტანე. არა, მოტანა არ დაჭირდება. დაუძახებ და თვითონ მოვა. როგორ თვითონ მოვა? ხო, დღეიდან ჩვენ ორნი აღარ ვიცხოვრებთ. აა, ბაში გეყოლება. ორსულად ვარ? არა. ორსულად არ ხარ, თუმცა მე რატომ მეკითხები მაგას ვერ ხვდები. რას გულისხმობ? ეხლა რა გაიგებ? ერთი წუთით. გუბას. გუბას ვინ არის? მე მგონი შენი ერიდება ცხენია. მიტრიალდი რა. თალებზე ამიფარებ. კარგი. გუბას. გავახილო? შეგიძლია. აი, გუბაზი, ჩვენი ოჯახის ახალი წევრი, გაიგე. ეს არის გუბაზი. გუბაზი, ეს ჩემი მეუბნეა. შენი ახალი დედიკო. გამარჯობა გუბაზი. გადახარ უცნაურია, მაგრამ მაინც არ უკბილო, გესმის? ხო, ეს არის ხო, შენი საჩუქარი. ხო. ძალიან დიდი მადლობა. ძაღლის წელია და ძაღლი მოგიყვანეს საჩუქრად. მე მგონი ლოგიკურია, რა? კი, რა თქმა უნდა, აი გველის წელიწადი რო ყოფილიყო, გველს მომიყვანდი. გველის წელიწადი რო ყოფილიყო? ჩემ სიდადრს დავპატიჟებდი. კარგი რა, შეეშვი დედიკოს და ეძაღი კიდე მომაშორე. ძაღლის წელიწადია და მინდა რომ ძაღლის ბედი დაგვებედოს. ესე იგი შენ გინდა რომ მთელი წელიწადი ძაღლურად გავატაროთ. მშვენიერია, მე მომწონს. რას ერთი ამარაჩოლებრივ არსებას გამაგებინე ადამიანო? აი რას ერთი? არის არ მერჩი უბრალოდ ორი პირუტყვი ერთ სახში, ეს მეტის მეტია. გუბას, მოდი აქ ერთი მოდი. პირუტყვი გიწოდეს, გესმის? აი ხო ხედავ, შენ ეხლა გაიცანდა, მე უკვე მეხუთე წელიწადი აი ამ დღეში ვარ. წარმოგიდგენია რა? წარმოგიდგენია. ძალიან მარი ახალი წელი დგება და ეს ზაღლი პატროს დაუბრუნე, გთხო. აი გთხო. ან ორივე დავრჩებით, ან მეც მივდივარ და გუბაზეთ, ჩემი ფეხი აღარ იქნება ამ სახლში. გუბაზ, უпростоრა ჩვენი ფეხი. კარგი. რომელიმე დარჩება, შენ აირჩიე. მე უკვე ავირჩი. ბოლო-ბოლო მაქვს იმის უფლება რომ გადაწყდო ჩემს საკუთარ სახლში ვისთანადაც ვიცხოვრო. აა, შენ საკუთარ სახლშია რა? არა, უბრალოდ მინდოდა მეთქვა. შენ რა გინდა და გეთქვა, უკვე თქვი. აი ამაშია საქმე. რაში? იმაში რომ რადგან ბებია შენ მე ეს სახლი შენ გიანდერცა, ერთადერთ მეპატრონეთ ამ სახლის, შენ თავს თვლი, გაიგე? ძალიან გთხოვ დაწყარდი. და ცოტა ხმას დაუწიო. ხმას დაუწიო კი არა, ჩემ ხმას საერთოდ ვეღარ გაიგებ. აი ესე. გუბას წავედი თაკედან. სადაც ძაღლი. აბა მე რა ვიცი, ხმა გაიგცა. გუბას მოდი, გაიქცა. ხო ხედავ, მაინც შენი გაიტანე. აი მაინც. ზაღლიც კი გააქცი, როგორ ვერ გიტან, ვერ გიტან. მე ვერ მიტან? დიახ, შენ ვერ გიტან. მეც ვერ გიტან. ბაკა. აა, აი ესეა რა. სულ კარგად ბძანდებოდეთ. ბაკა. ისევ გაყინული მარტოობის ღამე, ისე დამიძახე და მითხარი ჩუმა ჩუმა რამე რამე. ჩვენ ხომ სხვადასხვა და აცდენილი გზებით ვიარე, და იქნებ ფიქრებში დავიკარგეთ. ისევ ჩემს ოთახში შემოსული ისევ სევდიანი მონატრების თეთრი ღამე. შენ სითბოს ხომ ისევ დაეძებენ ცივი ხელები და მოგონებას ფეფერები. ალბათ ოდესმე შენ თვითონ მიხვდები როგორ მიყვარხარ და როგორ მჭირდები. მოდი ეს ღამე გათენე, დრო ერთი წუთით გაჩერე და ყველაფერი ისე გამახსენე. ჩემთან მოდი ხარ უძილო ფიქრებში, ვიცი ყველაფერს უ
ჩემოთ მიხვდები მოდი ეს ხამე გათენე დრო ერთი ზუთით გაჩერე და ყველაფერი ისე გამახსენე ისევ გახინული მარტოობის ხამე ისე დამიძახე და მითხარი ჩუმა ჩუმა რამე რამე ჩვენ ხომ სხვადა სხვადა აცდენი ვიცებით ვიარე და იქნებ ფიქრებში დავიკარგეთ ალბათ ოდესმე შენ თვითონ მიხვდები როგორ მიყვარხარ და როგორ ჭირდები მოდი ეს ხამე გათენე დრო ერთი წუთით გაჩერე და ყველაფერი ისე გამახსენე ჩემთან მოდი ხარ უძილო ფიქრებში ვიცი ყველაფერს უჩემოდ მიხვდები მოდი ეს ხამე გათენე დრო ერთი წუთით გაჩერე და ყველაფერი ისე გამახსენე ძალიან საქმიანი გახდი, ხო იცი? მოდი ცენტან ჩემო თურიდონა. აა. ხომაგარია გასხია. ადეკალონია? მანქანის ზეთი შემესხა ფრანგული. გამაგიებენ ეს ფრანგები. ხომაგონო ამ ტანკეთს. შველე რამე რა ზლივს მოვახცი აქამდე. ბაზარი არა, ბაზარი არა. გამეხმარები? მარას მიზა. ე. ზეკა ჯანზე კი ჩანხარ, ხო იცი? აჩაო. არა, რას კაჩო? რა დროს კაჩაო? აჰ. გამოვიდა. რა ვიცი? მივდიოდი და თავისი ჩაქრა. ეგრე აიღო და ჩაქრა. ხო, ეგრე აიღო და ჩაქრა. რა ვიცი რა ეთყობა ძალიეც. ჩიკარ. დღეს ნახდათ ახალი წელია? ახალი წელია, მარა ჯანდაბა. ვაშგუში რატო დავთვერიდო? დათვერი? მაგრამ დარგი გიქნი. წავს ვერ დამალევინებ. მარას ბიზა. აი კა. აი კა. აი ხომ მო. უკაცრავად წყალს ვერ დამალევინებთ. ეს რა არის?
გამოხდილი წყალი. ცოლი ყავს? ცოლი? რა ვიცი, ერთი საათის წინ მყავდა. ეხლა უკვე არ ვიცი. უცოლო ვარ. მოუტყდი? ო რა მაგარია. წყალი და მეოცი. რა მეცი? წყალი. შენ რა ძალიან თავაზიანი გახდი ამ ბოლოს, ხო იცი? ო, იდი რა. სხვა რამე რო ეთქვა რა სიზალ? ჰა? გაჭედა, გარეკე? აი ხლა მართლა გავჭედავ. და მე რა იცი, რეპს ვისავ აქ მე. ვიცი მე რა. ხوارუბერეო მეთქი შენ? არა. იცი რა? აი ეს არის ჩემი ქალი და ცოტა წესიერა ჩი რა. მე ღმერთმა სიკეთეში მოგახმაროს, რა გინდა ჩემგან? შენ შარზე ხო არა? აი ახლა გაიგებ რაც მინდა. ახლა გაიგებ. ო
უკაცრავად საწავიდა. იარაღზე. იარაღზე? ეჰ, მიდაბარო, დაანსიდი, მიხომრე! დეგენერატი. კრეტინი. აუ, მელოდი. ხარა, როგორ გაბედე და სახლიდან როგორ წავიდა. არ ვაპატიებ. საერთოდ აღარ შემოვშვებ სახლში. ანუ ამ ხოვიცია, რვა წლის დაარწყამს გმისა მოედანს და მე დაბრუნება, ხოვიცია რა? კი. ეს ვინ არის? არა. გუგა? თვალს არ უჯერე. არც მე უჯერე თვალს. როგორა? შენ ისევ ისეთივე ლამაზი ხარ, როგორც ადრე იყავი ზვირფასი. მადლობ და მე მგონი შენც. ხო. და აქ როგორ აღმოჩნდი? მოპრინდი. ხო? კარიღია იყო. არა, მე მაგას არ გულისხმობ. უბრალოდ მაინტერესებს ამდენი წლის მე როგორ გაგახსენდი. მე შენ არასოდეს დამივიწყები ხარ მაშინაც კი როცა არ მახსოვდი. მე კი მეგონა რომ ვეღარასოდეს ვეღარ გნახავდი. ზე შემოდგომის მილია წინ თეთრი ზამთარია დღეები სადღაც მიდია გულშილი სევდაღა ქარია თურმე რა ჩენზე მიფიქრია ეს მხოლოდ ზღაპარია დღეები სადღაც მიდია უბრალოდ მიყვარდი ძალიან ველი სიმღერა გიმღერო მინდა თუ მონატრება მარგაია ბედის ვარსკვლავი მოწყდება ცირა მაგრამ მე უკვე დამაგრიალე მე ახლაც მიყვარხარ ჩენზე მიფიქრია ეს მხოლოდ ზღაპარია დღეები სადღაც მიდია უბრალოდ მიყვარდი ძალიან ძველი სიმღერა გიმღერო მინდა თუ მონატრება მარგა ის ვარსკვლავი მოწყდება ციდან მაგრამ მე უკვე დამაგრიალე მე ახლაც მიყვარხარ როცა ვარსკვლავი მოწყდება ციდან სხვაზე იფიქრებ ჩემზე კი არა სიმღერა გიმღერო მინდა მაგრამ ვიცი რომ დამაგვიანდა მე ისე მიყვარხარ ოზარვა მეორევა გამდგომარეობა სუფრა გასალე ხუთმეტ მომენტში ჩამოიტანა
ბიჭო, მე ბოცემში გადაიღეთ, არ გაფიქრდეს. რა დღეში ხარ? რა გინდა? ცენტრს დავკავშირდი. ცენტრი მეორება. ჩიტი მახეში გაება. თევზი რანკეზე წამოიღო. გელი ბუნაკიდან გამოვიდა. კიდე რა უთხრა? ეჭმიტანილი საყვარელთან არის, სავარაუდოდ შეიარაღებულია. ხვადმა ძუიპონა, ფოცხვერმა ბჭყალები გაშალა. მატარებელი გვირაბში შედის. გაგარინი კოსმოსში გაფრინდა. კიდევ რას ხედავ? ჭერიოდ შესაკეთებელი. შენობიდან წარიწვეთ, ამ კედლებზე ბზარები შეინიშნება. რას ბოდა? კი არ ბოდა, რასაც ხედავ იმას გეუბნები. ისმეთ მეორე? ყველაფერი გასაგებია. არის. რა ხდება? ხაფანგი უნდა ამუშავდეს. რა? აყვანის ოპერაციას ვიწყებთ. ცენტრი შავი ზუთხების ცენტრი შავი თახვების სოციალურს გვიგზავნის. ნუ რა ბედნიერება. იცოდე. 11 საათამდე თუ ვერ აღიყვანთ, მოხსენებას წერ და სამსახურიდან მივდივარ. სამსახურიდან მივდიხარ? ხო, მივდივარ. ვიღაც დამპალი ტერორისტის გამო ზედიზედ მეხუთე ახალ წელს ესეთ ძაღლურ პირობებში ვერ გავატარე. შარშან ხომ ვიყავით რესტორანში? კი, ვიყავით. უბრალოდ მის ტუალეტში. ინახამ გავიგოდე. მაგრამ რა გინდა? მაინც გაგვექცა. მე რა ისი ბრალია რომ გაგვექცა? ვისი? შენი. რო ჩაგეძინა, მაშინ გაგვექცა. მე ჩამეძინა? მე კი არა, შენ ჩაგეძინა. ცდები ძვირფასო. შენ ჩაგეძინა, ალბათ სიზმარში დასდე ტერორისტებს. სიზმარში. ხო, ალბათ ხაჩი შენი დაჭერილი არავინ მინახავს. მე მგონი სიყვარულს უხსნის. მისი პირადი ცხოვრება შენი საქმე არ არის. გონი უყვარს იცი? კი, აშკარად. სისულელეა. რა არის სისულელე? როგორ შეიძლება ტერორისტს ვინმე უყვარდეს? როგორი რომანტიულია? როგორი ყურადღებიანი ალერსიანი? არ დაგავიწყდეს რომ მე ალერსიანი და რომანტიული კაცი? ცოტა ხანში უნდა ავიყვანო. შენ რაგეს მისი ყოფნის? გარმაღრუბლები გაყარა და უსასრულო გამოჩდაცა გულმა რომ დითხან სატარა იმ სიყვარულის გეძახის ხმა მოგენატრები და ჩემთან მოხვალ-კვლა ვარსკვლავი შენი სახეა ჩემი ფიქრები შენს ფიქრებს გავს ასე იყო და ასეა ჩემი ლამაზი ოცნება ხარ მოვალ დაგეტყვი თუ როგორ მიყვარხარ სიყვარულს დაგპირდები შენზე ფიქრებმა არ დამტოვა ზეცაში აფრინდები და ლამაზი ზმრებად მე ისევ მოვალ სიყვარულს დაგპირდები შენზე ფიქრებმა არ დამტოვა ზეცაში აფრინდები ნანატრი ოცნებით გიჩვენებ გზას რა უცნაური მთვარეა ჩემი თვალები დაგეძებს გვა და რა უძილო ღამეა ეს ტყობა შენი სიშორე მკლავს და სევდიანი ღამისი ჩუმეთ გას სიყვარულს დაგპირდები შენზე ფიქრებმა არ დამტოვა ზეცაში აფრინდები და ლამაზი ზმრებად მე ისევ მოვალ სიყვარულს დაგპირდები შენზე ფიქრებმა არ დამტოვა ზეცაში აფრინდები
на натри очне видги членем гзас. Замобрзандит. О. Моди швило. Моди мама, моди, моди. Так аргуло. Узхебо. Бодиши? Бодиши. Бодиши. Мирчви раме, дагли ли икнеби, гешиеба. Гешиеба? Мадлов. Цац! Цхалс давле ди ту модис. Моутано? Нахал ту модис. Рамо гвахвани не сахши ес мат ходжи. Ара, расечи, цалиян карки кокуа. Цалиян карки кокуа. Че расит ви? Каргия, рабици. Рабици! Мадлот. Аба, мога ви яхла. Мога ви. Раунда му, кое? Мога! Сай дар модиха. Сами хави, сами диха. О, мога ви, мога ви. Ици твера пери верга виги. Верц га игеб. Рас верга виги. Моди, бабу, моди, генасвале, моди, моди. Ес винарис? Маме, арар себобс. Хеда, хеда, шедам, палора, теши чазхаре! Болос да болос, гама геби не трахтеба. Аме саранери миштоло бавара. Раз, раз. Да ви реви гавки, ще ви надойлат. Мамко. Батоне? Су! Су! Аци! Версат как векце. Вера! Каре ви гада кедет? А из каци акета соцхали вергава. Соцхали вергава? Вин. Туду ешем бер мохва, а ту верги побе. Ციხონ ყველა პერი თუ და მიტომპე ყველა გან მოგძებნი არ დავგარ გავდროს გაიგე და იწოდე ვერ მნახავ ვერას დროს დრო დავა ინანე კარგა და ფიქთი სიყვარული მინდა მე ვეღარ დაგიცდი გავიდა დე ჩავიდა მზე ღამე ისევ შენთან ყოფნას ფონს მე მინდა მოგე Oh.
ხუს ასე მალე თუ შეელები hey ბევრს აღარ ვიფიქრებ ამეთ მოვწევ მიქსას ამ ჩემ გულს ან სიყვარულს შენს დაცვად ვიცემ სხვა და მაინც გენძახი რატომ არ ვიცი oh დღეს თუ შენ ნო თუ დავჭი ვეღარ დავიცი oh დავიდა დე ჩავიდა მზე გამე ისევ შენ შენთან ერთად იყო ბოლომდე მომენტო არ მინდა მე არა მისვა შენ გარდა მე ამბავდები შენთან ერთად მინდა გაბათენო ეს ღამე და ჩემთან თუ დარჩები გვირდები მიაცესდები ბოლომდე თუ მომენტობი ამ ღამეს არინალებ მოდი გადმოდინა ბიჯი მოდი ნუ გარავ მიანე ვიცი ჩემი შეხება გინდა და თმას ვერ ბედა მოდი რაღაცა მოდები მე ყველა პროფეტო მოდი აქ ვითხას ვერავი და მოდიც ამ ღამეს დიდი ხანი ველოდი და მოდის მოდი აქ ყველა პრესა გავიწყებ ამ ღამეს უბრალოდ მომენტე მოდი ნუ მე მინდა ჩემი და შენი ყოლა სურდეს საოცარი ხამე გქონდეს და მინდა გსურდეს სამუდამოდ მინდა ეს ხამე გასოვდეს არ მინდა და მე ვიწყო მინდა და გამახსოვდე ქიმელე მინდა შენი ქიმელე მინდა დღეს მინდა რომ მიყო ჩემი ხვალო ხოლო დღეს ქიმელე მინდა შენი ქიმელე მინდა დღეს მინდა რომ მიყო ჩემი არა, მე ვერსად ვერ წამოვა, სანდო წამოვიდე. რატო აღარ გიყვარო? არა, ბავშვობაში კი მიყვარდი, მაგრამ მე გათხოვილი ვარ და ქმარი მყავს. რომელმა ძახს განაცვალა, არა? მაგრამ დაბრუნდები. ელოდე. ხედავ? ხედავ? რა სიტყვი? აკარი მკერდი აქ. ისა აქვს მაგარი მკერდი, ტერორისტ? ტერორისტ კი არა, გვერდებინაში ქალი ფანავს. რა დროს ქალია ბიჭო, გაგვეცევა ის კაცი? მოიცეთ, სად გაიქცევა? ალყაშია. შეხედე რა, ოი მე, შეხედე რა ცურებია. სად, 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 რომელ სართულზეა? მესამე სართულზე, შუაში დააკვირდი. ძუძუა, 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 ძუძუ. გამაგებინე რა ხდება? ხო აგიხსენიობა. და იატაკზე რატო ვზივართ? სნაიპერი. სნაიპერი? დარწმუნებული ხარ, რომ შენ გიმიზრებ? დარწმუნებული ვარ. ცოცხალი არ ჩავგვარდები. მე რაღაც უსწრებ. აიყვანო. აიყვანო? ხო, მიდი. აბა ქმრიანი ვარო? არა, მე მაგას არ გულისხმო. ძელოთ ამიყვანე მეთქი. არა, მაგას არ ვიკადრებ. აბა, აქეთან ცოცხალი ვერ გახო. იცი რა? შენ ამიყვანე მძევლად. მე? ხო? ტერორისტი შენ ხარ. ჯანდაბას. ვერ გაუძლებს გული ფიქრებს და მოდის რო არის ის შეხვდები როდის შეიცლება თუ
მოდის ნედავრა ხდება სულ ერთმანეთი ველადრება ყველა ძამაიც შენამდე მოდის რა მოდის ნედავრა ხდება სულ ერთმანეთი ველადრება ეძებს აშენსკენ ვიწყებთ? რას ვიწყებთ უკვე დავამთავრეთ. აიყვანეთ? დიახ, თავის საყვარელთან ერთად. აი ხომ ხედავ. ისევ ჩაგეძინა. მე ჩაგეძინა? შენ ჩაგეძინა? მე კი არა, შენ ჩაგეძინა. რა სისულელია. შესაწყალო, შესაწყალო და ორ დღეში ჩაგაგდეთ. ძალიან გერკინა თავში რო ჩაგაგდეთ. რა გინდა რომ ისმის? შეგიძლია გამაგებინო რა გინდა? მართალია, კარგი. ისმინე, პირობას მაძლევ რომ არ იყვირე. აბა. სულელო. მაგობა თქვი რომ ცოცხალი ხარ. არ იყვირე. კარგი. მომეცი. ვიდღარ. რა გითა ჩვენკა. ისთვის დავატოს ახეთ. წინას არ გავთხილებთ, ფული არ მაქვს, უპატრონო ხარ. ვის რაში ჭირდება შენი ფული? ჰა? აბა ისთვის დამიჭირეთ რას მერჩით? არავინ არ გერჩის. უბრალოდ ჩვენს მამიკოს ესეთი ხუმრობა უყვარს. ხუმრობა? ხო, შენ კიდევ გაგიმართლა. არ იცი ხებს რა დღეში აგდებს? რა ბედნიერება როგორ გამიმართლა? ჩიქა რა გინდა? მინდა რომ დაგეხმა. დაგეხმარო? ქმა თავისუფლე, რატო? მითხარ. მომეწონა. სასრულო ღამეა და კარგული თვარეა მენატრები ძალზე ძალია ღრუბლები რომ არია წვიმა და ამდარია ამინდიც ხომ თითქოს თვალია და მიჯერე რომ ეს უშენი ბრალია და მანახე შენი სიყვარული ძალა გაგათ მოკ ძალიან გაგაოცე
აღწენილი ქალია, თურმე ერთი ბიჭის ბრალია. სიყვარულის ქალია, დილიდან მეთრალია, ჩემთვის ისე აღასალია. დამინჯერე, რომ ხვალწლევლები გაქრება, დამანახე, მართლა გიყვარბარ თუ არა. Valdi tiret nakleba kadavita Valvi tiret na